Ise video zazai zache sherada simartle kitkoa is goder zarua shekhuda da ramazai utu utu magis brali ikneba ra ise bra ori isi da bakshavlisa she karg motqulo shena she sharols bikhede ra ori ve mula miukhedo charlepsa gardalika she წამოიხა წავიდეს და კი პატრონ მოტყულებს რო აწვიათ ისე ჩავიცვათ. ის მამულიკებსა. კაი, აღოთ გოგოვისაზოვნი. ო, დაურეკოთ ბიჭო. ეგენიც გავზმაროთ, ეგ კარგი პატრონები ეგენი. აბა გააგრძელე. დედა თუ ისე ფოთოლია, შვილი აბრეს უმიჭია. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.